საერთაშორისო ტურისტული კომპანია აღმოსავლური თავგადასავალი ბათუმშია სხვადასხვა ევროპული ქვეყნების 50-მდე ტურისტი 180 დღიან მოგზაურობას აჭარით ასრულებს. მათ უკვე დაათვალიერეს გონიოს ციხე და ბათუმის პიაცა დღის ბოლომდე ისინი ბათუმის ბოტანიკურ ბაღსაც მოინახულებენ. მოგზაურები რეგიონს ტურისტული სამგზავრო ავტომანქანებით ევრაზიის ტურის ფარგლებში ეწვივნენ. 6-თვიანი ტურნეს ფარგლებში მათ 20-მდე ქვეყანა მოიარეს. აღმოსავლური თავგადასავალი ბათუმში უკვე მეორედ იმყოფება. ისინი ბათუმს ხვალტოვებენ. როგორც გასულწოს კომპანიას ამჯერადაც მასპინძლობა აჭარის ტურიზმის დეპარტამენტმა გაუწია. როგორ პირობებში მოიარეს მათ მსოფლიოს 20 ქვეყანა და რა დაამახსოვრდათ მათ ბათუმში. დღეს მთავარ გამოშვებაში ნახავთ. აღმოსავლური ტურის ფარგლებში ბათუმი არის შეყვანილი როგორც ერთ-ერთი დესტინაცია, ერთ-ერთი მიმართულება. სწორედ ამიტომაც დღეს ჩვენს ქალაქში იმყოფება 40-მდე ევროპელი ტურისტი და ეს ძალიან გრძელი მოგზაურობა დასრულდა ჩვენს ქალაქში. დღეს ჩვენ მათ შევხვდით, პირადად გავესაუბრეთ და გადავეცით სასაჩუქრო პაკეტები, რომლებშიც ჩვენი რეგიონის ტურიზმის პოტენციალია ასახული.